პატიმრებს ვადაზე ადრე გათავისუფლების სანაცვლოდ ზონდერ ჯგუფებში გაწევრიანებას თავაზობენ. ამის შესახებ ქართული ოცნების ზუგდიდი შტაბის ხელმძღვანელმა მერაბ ქვარაიამ დღევანდელ ბრიფინგზე განაცხადა. როგორც ქვარაი ამბობს, ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერისა და საარჩევნო თხმების შეგროვების სანაცვლოდ ზოგიერთ პატიმარს პირობების გაუმჯობესებასაც პირდებიან. ზეწოლა მიმდინარეობს პროპორციონერებზეც, მისით მით კოალიციას დახმარებისთვის რამდენიმე პატიმრის ოჯახმა იმ პირობით მიმართა თუმათი კონფიდენციალობა დაცული იქნებოდა. პატიმრის ოჯახის წევრების გარდა იბარებენ პრობაციონერებს, რომ მათ თავიანთი უბნებიდან მიიტანონ 20-30 ადამიანის ხმა და აგროვებიებენ პირადობის მოწმობებს სასჯელისაგან განთავისუფლების სანაცვლოდ. მსგავსი ფაქტები სამწუხაროდ არაერთია და ამას ჩვენ და ძალიან სამწუხაროდ მასიური ხასიათი მიეცა.